როგორ აღვედგინო დისტანციურ მეუღლესთან ნდობა? დისტანციური მეუღლეს ძალკე თემა, ძალიან საინტერესო. და სიყვარული. თუ ის ამბობს, რომ მას სხვა ქალი უყვარს. კონფლიქტის შემდგომი პერიოდი, როდესაც ის ცდილობს, რომ არ გამოვიდეს კონტაქტზე და ამბობს, რომ ის ნაწყენია და საკუთარ თავს წარმოაჩენს დაზარალებულად. როგორ დავიბრუნოთ მისი ნდობა, თუ ვიცით, რომ ის სხვა ქალი მასზე ახდენს ფსიქოლოგიურ და სპირიტუალურ ზემოქმედებას? აჰა. ანუ რაღაც მაგიას მიმართავს, ამას გულისხმობს ალბათ, ხო? თუ ხედავთ, რომ მეუღლე ნამდვილად უბედური და დათრგუნული გამოიყურება მის გვერდით, როგორ შევაჩეროთ მეუღლე, რომ არ გაგვეყაროს? ადამიანები ყველა უშვებთ შეცდომას და თანაც ის იყო მოსიყვარულე, ყურადღებიანი და ერთგული, სანამ ის ქალი არ გაჩნდა. ამასთანავე ჩვენ ცხოვრობთ სხვადასხვა ქვეყნებში. მესმის, რომ ფიზიკური და ემოციური დისტანცია პირველია, რომელიც ანგრევს ურთიერთობას. მოკლედ, მირჩიეთ რამე, რომ აღვედგინო ოჯახი, გმადლობთ. მე მგონია, რომ ჩემი პასუხი დიდად არ მოეწონება ამ წერილის მომწერს, ავტორს, მაგრამ თვითონვე უპასუხა წერილის ბოლოში თავის კითხვაზე. ანუ, როდესაც გინდა ადამიანთან ერთად ცხოვრება, მისი მეუღლეობა და ცხოვრების მეგზურობა უნდა იყო მასთან ერთად. კი, გასაგებია, რომ შეიძლება ერთი კვირით, ერთი თვით, ორი კვირით, ორი თვით დაშორდნენ ადამიანები ერთმანეთს, რაღაც დაშორდნენ, ანუ სხვადასხვა ადგილებში იმყოფებოდნენ, მაგრამ არსებობს ჩვეულებრივი ფიზიოლოგიური მოთხოვნილება, ეს არის სექსის მოთხოვნილება. ამ მოთხოვნილების გარდა არსებობს ემოციური მოთხოვნილება, რომ ქალს კაცთან ჰქონდეს ურთიერთობა, კაცს ქალთან. სიყვარულის სითბოს მიღების მოთხოვნილება და ეს მოთხოვნილება Skype-ით და ვიდეოზარებით სამწუხაროდ ვერ კმაყოფილდება. ამიტომ ნებისმიერი ადამიანი, ქალი იქნება თუ კაცი, როდესაც იღებს გადაწყვეტილებას, რომ ამა თუ იმ მიზეზების გამო, დალხენილი თუ პირიქით გაჭირვებული ცხოვრების გამო, გადავიდეს სხვა ქვეყანაში სამუშაოდ და საცხოვრებლად და მას ელის არა ერთი და ორი თვე განშორება, არამედ ეს განშორება თვეები და წლები გრძელდება, შინაგანად იყავით მზად იმისათვის, რომ თქვენს მეუღლეს კარგავთ. ქალები ცოტა უფრო ერთგულები ვართ ამ საკითხში, ითვლება, რომ ქალს იგივე ამ სექსუალური მოთხოვნილების გაკონტროლება უფრო შეუძლია ვიდრე მამაკაცს. Ну, ეს ჩემი აზრით ქალსა და კაცს გააჩნია, მაგრამ ისევ და ისევ, როდესაც თქვენ ასე დიდი ხნით შორდებით თქვენს მეუღლეს, ჩათვალეთ, რომ თქვენი ურთიერთობები ძალიან დიდი ალბათობით დაინგრევა. სამწუხაროდ ასია. თვალი შორს და გულიც შორსო, ხო იცით ნათქვამია? ასია. ჩემო კარგებო, ესე იგი, რაც შეეხება იმას, რომ ადამიანი იღებს გადაწყვეტილებას, გადასახლდეს სხვა ქვეყანაში, იცხოვროს თავის მეუღლესგან მოშორებით. ფსიქოლოგიაში არსებობს ასეთი ტერმინი, ეს არის молчаливый развод, როგორ თქვა ქართულად. უსიტყვო განქორწინება, აი, ასე იქნება სწორად. ესე იგი, კი, ჩუმი განშორება კიდევ ისეთი რაღაცა, ну, გაყრა, განქორწინება, სწორედ რომ განქორწინება. და ადამიანი ქვეცნობიერად არ არის კმაყოფილი ამ ურთიერთობებით, იმ ურთიერთობებით, რაც წვილშია, და იღებს გადაწყვეტილებას, რომ გადასახლდეს სადღაც და პოულობს ამის გასამართლებელ უამრავ რეალურ თუ გამოგონილ მიზეს. ვიცი, რომ ძალიან ბევრს არ მოეწონება ეს ნათქვამი, მაგრამ ქვეცნობიერად ძალიან ხშირად ეს ასე არის ხოლმე.
ასია. შესაბამისად და კიდევ ერთი რაღაც ხო, რომ ჩვენ ისე ბედნიერად ვცხოვრობდით, ისეთი მოსიყვარულე, ისეთი თბილი, ისეთი ურთიერთობები გქონდა და ვიღაც ქალი ან ვიღაც კაცი გაჩნდა. დამერწმუნეთ, თბილ და მოსიყვარულე ურთიერთობებში არავინ არ ჩნდება. ესე იგი ადამიანს რაღაცა აკლდა ამ ურთიერთობებში და უყურეთ ეს დაკლება. არი ფიქრობთ რომ ეს მეორე მხრის ბრალი შეიძლება იყოს, არა. შეიძლება ადამიანს შინაგანად ქვეცნობიერად აქვს ეს რაღაცა დანაკლისი და ამისი ძირითადად ეს არის ხოლმე საწინააღმდეგოს ქესის მშობლის მხრიდან არასაკმარისი ყურადღება და სიყვარული ბავშვობაში და მეორე ადამიანები დაეძებენ ამ სიყვარულსა და აღიარებასა და ყურადღებას აი ამ სხვადასხვა ადამიანებთან კონტაქტებში. ესეც არის, რა სიზამთ. ოკეი.